რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმეთ. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ინოვაციური ტექნოლოგია არტევორ ვაასი, ოფთალმოლოგიის ახალი ერა, კომპანია კარლ საისი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო. დღეს არის პარასკევი, გადაცემა 17-17, გია ჯაჯანიძესთან ერთად. ძალიან მიხარია, რომ ეთერში ვარ, საერთოდ ყველაფერი მიხარია და მიხარია ისიც, რომ ყველა ისვენებს და ახლა მისმენთ და თქვენ ერთობით. მე მუშავ, მაგრამ არა უშავს. მოკლედ, ჩემი სტუმარი ძალიან საინტერესო ადამიანი, ძალიან ნიჭიერი კაცი, ირაკლი გრძელიშვილი. ირაკლი, მოგესალმები. გამარჯობა, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი და მაყურებელს წარუდგენ ახლა როგორია თქვენი ცხოვრება, რას აკეთებთ, რა ხდება და ასე შემდეგ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვარ მსახიობი. დაამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი და შემდეგ გავემგზავრე ლოს-ანჯელესში, სადაც უკვე ნიუ-იორკის კინოს აკადემიაში სწავლობდი. თამაშობდი მოკლემეტრაჟიან ფილმებში. ჩემ ძირითად მთელი ჩემი ცხოვრება მიუძღვენი თეატრს და გადასაღებ მოედანს. მაგრამ ასევე სიმღერას, რომელიც ყოველთვის რაღაც მეორე პროფესიისავით მიყვებოდა ჩემს კარიერას. აი, ირაკლი, რა მაინტერესებს, იცი? დაამთავრე გოგი თოდაძის ჯგუფი, ძალიან საინტერესო, ძალიან ნიჭიერი კაცის მოსწავლე იყავი. მან არაერთი მსახიობი აღზარდა და მოდი წავიტრაბახებ კი არა და მაყურებელს და მსმენელს ვეტყვი, ჯერ კიდევ სტუდენტი იყავი, როცა მე აღმოვაჩინე ერთი ნიჭიერი ბიჭი და ეს ბიჭი იყავი შენ. და თან ძალიან მიხარია, რომ მაშინ როცა მე შენით დავინტერესდი, ფეხსი დგავდი, გეტყობოდა რომ ძალიან ნიჭიერი იყავი და მე როცა გავიგე შენი ამბავი რომ წახვედი და ამერიკაში სწავლობდი, ძალიან ბედნიერი ვიყავი და დიმადლობა. ძალიან მიხარია და რატო ვამბობ ამას? ძალიან ხშირად ტრაბახობ ხოლმე და ვამბობ ხოლმე, იმიტომ რომ არაერთი ადამიანი აღმომიჩენია, არაერთი ადამიანი დამინახავს მომავალში როგორი იქნება და აგერ ახლა მაგალითი ხარ და მოკლედ გილოცავ ჩემო კარგო. ძალიან დიდი მადლობა. მიხარია რომ ამ ბევრი წლების შემდეგ კიდე ხედავ. მეც ძალიან მიხარია. როგორ წახვედი ამერიკაში? ეს იყო კასტინგი, რომელიც მე ვიდეო გავაგზავნე ჩემი ჩანაწერები უკვე ნათამაშების სპექტაკლებიდან და ასევე მოთხოვნილი მასალებიდან ჩანაწერები და რამოდენიმე კვირაში მივიღე თანხმობა, რომ მე ჩავირიცხე მაგისტრატურის კურსზე. მთელი მსოფლიოდან 8 ადამიანი აიყვანეს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ 8 ადამიანში რაღაცნაირად მოვხვდი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი დამსახურება ბატონი გოგი თოდაძის თქვენ ახსენეთ. ფაქტიურად მან გამომზარდა როგორც მსახიობად მაქცია. რაღაც საოცარი პერიოდი გავატარე ლოს-ანჯელესში. როგორი იყო იქ ცხოვრება? აი, ცხოვრობდი საქართველოში, სწავლობდი, ჰქონდა ურთიერთობები, ყავდა მეგობრები და უცბად მოცილდი ყველაფერს, მოცილდი ოჯახს და წახვედი და ჩახვედი. აი, რა შთაბეჭდილება ჰქონდა? ალბათ პირველი ერთი კვირა იყო ჩემთვის რთული, იმიტომ რომ უნდა გავცდობოდი იქ ხაურ კულტურასაც, თვითონ როგორც ჩემი თავი უნდა გამომეცადა, როგორ ჩემი შესაძლებლობები რა შემეძლო ისე გაკეთება. რთული პროფესიულად იმდენად რთული არ იყო, იმიტომ რომ ძალიან პროფესიონალებთან გავიზარდე და ამით ყოველთვის ვამაყობ. სირთულები ნაკლებ, უფრო მეტად შთაბეჭდილებები იყო ჩემთვის, ძალიან ბევრი შთაბეჭდილება მივიღე ამ ხნის განმავლობაში და უმთავრესად ცხოვრების სტილი, რა თქმა უნდა, და მუშაობის გასმაგებლად მონდომებული ადამიანები ნახე. რა მაინტერესებს, იცი? თამამად შეგიძლია თქვა, რომ
წახვედი, დიდი ცოდნა შეიძინე და დაბრუნდი. თამამა შემიძლია თქვა. მოდი იმის გარდა რომ შენ ეხლა ჩემი სტუმარი ხარ და ამისთვის მადლობა, მადლობა კიდე იმისთვის რომ წახვედი. ასიდან ალბათ 95% არ დაბრუნდებოდა. ახალგაზრდა კაცი ხარ, ზუსტად ამ დროს იწყებენ ხოლმე ცხოვრებას და მუშაობას, როცა საზღვარგარეთ მიდიან და შენ რომ დაბრუნდი და აქ ხარ, ამისთვის დიდი მადლობა და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ შენს გამოცდილებას მისცემ შენს მეგობრებს, ახლობლებს, თან იქნები სამაგალითო, რომ შენ არ დატოვე ჩვენი ქვეყანა და წახვედი. მადლობა, დიდი მადლობა, რა აღნიშნეთ ეგ. გარდა ამისა ძალიან კარგი ურთიერთობები გავაპი ამერიკაში ჩვენს მეგობრებთან, უფროსებთან, რომლებიც დაახლოებით 50 და მეტი წელი არიან ამ ინდუსტრიაში. ამით ძალიან ვამაყობ და ვეცდები, რომ რა შეიძლება დავეხმარო ჩემი მეგობრები იქნებიან თუ ჩემი კოლეგები და მეგობრები. კი, ამაყივარ ამ ნაბიჯით. საერთოდ სინანულის გრძნობა არ მაქვს, იმიტომ რომ საქართველოში და ამერიკაში თანაბრად კარგად მის ყველაფერი და მადლიერი ვარ. მე ვიცი, რომ პარალელურად შენი სამსახიობო კარიერისა მღერი. დიახ. რატო გადაწყვეტე სიმღერა? სიმღერა არ გადამიწყვეტია ხოთაშორს, მუდმივად რაღაც მიყვებოდა ჩემ კარიერას, მაგრამ დიდ ყურადღებას, იმდენად დიდ ყურადღებას არ ამახვილებდი მასე, როგორც სიტყვაზე სამსახიობობაზე. მაგრამ ბატონ ჯანო კახიძესთან ვღეროდი, როცა მას კაპელა ყავდა და ფაქტობრივად 6 წლიდან მასთან ვიზრდებოდი და ესეთ მუსიკალურ სამყაროში გავიზარდე, მაგრამ მე რო როდესაც გააწყვეტილება უნდა მიმეღოს საით ჯობ და წავსულიყავი კარიერულად, გავსინჯ სენის ხიბლი რაც არის, ვთქვი რომ მე მსახიობო მინდოდა. და რა მაინტერესებს იცი, თქვენ და სიმღერა, ანუ აპირებ გაგრძელებას? ძალიან მინდა, იმიტომ რომ რაღაც ისეთი აღმოვაჩინე, სადაც მაქსიმალურად გულწრფელი ვარ და შემიძლია გულწრფელად გამოვხატო ჩემი თავი და ეს ხიბლავს მუსიკაში. ძალიან მიხარია. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩემ. მადლობა თქვენ. ჩემს ეთერში თან პრემიერა, თან ახალგაზრდა ადამიანი და მე აი ვერ წარმოიდგენ როგორი ბედნიერი ვარ და როგორ მიხარია ხოლმე, როცა მაყურებელს, მსმენელს წარუდგენ ახალგაზრდა ნიჭიერ ადამიანს და ეს ნიჭიერი ადამიანი ჩემი გადაცემიდან ნელ-ნელა ხდება ცნობილი და მე აუცილებლად მოგიწევ გადაცემაში ჩემთან, რომ სხვა რაკურსით დაინახონ ირაკლი გრძელიშვილი და საინტერესო ადამიანი ხარ და უფრო მეტწილად მინდა რომ ახალგაზრდებმა მოგისმინონ ისტორია, შენი ცხოვრებისეული ისტორია და მაგალითი გახდე იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც ახლა იწყებს ცხოვრებას. ძალიან დიდი მადლობა. რაც ვისი სიმღერაა? ეს ჩემი საკუთარი სიმღერა არის, მე თვითონ დავწერე. ჩემთან ერთად ნიკო მოსიაშვილი, რომელიც ჩემი მეგობარი არის, ჩვენ ფაქტობრივად ერთად ვქმნით სიმღერებს, ჩვენ ერთად გავაკეთეთ ეს სიმღერა და შემდეგ უკვე სტუდიაში დათო უგრეხელიძესთან ერთად დავამუშავეთ და ძალიან კარგი, ფიქრობ ძალიან კარგი ნამუშევარი გამოვიდა. მსმენელმა გადაწყვიტა. აუცილებლად მოკლედ ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო, ჩვენს ეთერში ახლა არის პრემიერა და წარმოგიდგენთ სიმღერას და ასრულებს ირაკლი გრძელიშვილი. ირაკლი, გემშვიდობები ჩემო კარგო, დაუტოვე სიმღერა ჩემს მაყურებელს და მსმენელს და დროებით, აი ესე გეტყვით. გაიხარე.
გავდავიწებამდე ო იქონებს ამბე სიგარეტს სიგარეტზე ანთებს და ასე გაყავს დრო ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო. არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე. ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედი. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ინოვაციური ტექნოლოგია, არტევორ ვაასი. ოფთალმოლოგიის ახალი ერა. კომპანია კარლ საისი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. და დაიწყო. სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდში დაიწყო განსაკუთრებული აქცია. პირველი სამი თვის მანძილზე ოქროს წესხზე ისარგებლებ 0.5%-ით დაბალი განაკვეთით. და ამავდროულად მიიღებ მაქსიმალურ თანხას და ოქროს უმაღლეს შეფასებას. სწორედ ამიტომ ეს სტუმრე სვის კაპიტალის ფილიალს დღესვე ან დარეგე 2300-300 ეფექტური 27%-ამდე. დეკორატიული და ექსკლუზიური მცენარეების მრავალფეროვანი არჩევანი საქართველოს ყველა კუთხეში. შეეხეს იმწვანეს, იმეგობრე საქართველოს ნერგებთან და ერთად გავამწვანო საქართველო. კომპანია საქართველოს ნერგები. აღმაშენებლის ხეივანი 139. ტელეფონი 595-908-820. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვანების მიერ მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ფასტაკლების აქცია სტომატოლოგიურ კლინიკაში დენტალ მედიკუსი მეტალის ამერიკული ბრეკეტ სისტემა 2x880 ლარი. ასევე შეგიძლიათ გაიკეთოთ პროფესიონალური ქიმიური გადეთრება 500 ლარად და მიიღოთ საჩუქრად კბილების 3-ეტაპიანი წმენდა. კლინიკა დენტალ მედიკუსი ლუბლიანეს 13-ში 596-66-46-56. სიახლე საქართველოს ბაზარზე ესპანური ბრენდი სუავინექსი გთავაზობთ დედისა და ბავშვის მოვლის საშუალებების ფართო ასორტიმენტს. კოსმეტიკა, რომელიც შექმნილია მხოლოდ ნატურალური ინგრედიენტებით, გამოირჩევა განსაკუთრებული სურნელით, სირბილით და ეფექტურობით. პასუხობს ყველა თანამედროვე გამოწვევასა და მოთხოვნას. მიეცით თქვენს პატარებს შანსი ეზიაროს ფუფუნების სამყაროს დაბადების პირველი დღიდან. სუავინექსი უფრო ლამაზი მსოფლიოსთვის. მოიკითხეთ GPS-ისა და ფარმადეპოს აფთიაქებში. ბათუმში იალჩინ მარკეტის ქსელში ფასდაკლებების ბუმი დაიწყო. ეცვე იალჩინ მარკეტს დღისა და ღამის ნებისმიერ დროს და მიიღე ყველაზე მაღალი ხარისხი ყველაზე დაბალ ფასად. იალჩინ მარკეტი ბათუმში.
დრო არ გაქვს რომ ავტომობილი გამართო. გჭირდება ნებისმიერი მიმართულების საავტომობილო პროდუქტი ან სერვისი. ისარგებლეთ თეგეთა კომფორტით. პერსონალური მენეჯერი წამოიყვანს თქვენს ავტომობილს და გამართულს დაგიბრუნებს სასურველ მისამართზე. სრული სერვისი დროის დაკარგვის გარეშე. 2-26-44-44. ხშირად გიწევთ ელექტროკაბელის შეძენა. წარმოგიდგენთ ელვარეს ბრენდის პირველ ქართულ ელექტროკაბელს. ევროპული პროდუქტების შესაბამისი CE სერტიფიკატით, რომელიც მსოფლიო დონის ხარისხისა და სანდოობის გარანტია. სპეციალური პირობები მშენებლებისთვის, ელექტროსამონტაჟო კომპანიებისა და სხვა რეგულარული შემსყიდველებისთვის. დაგვირეკეთ 2-30-03 ან მოგწერეთ საიტზე elvare.gr. ელექტროკაბელი ელვარე. ქართული წარმოება, რომლითაც ვამაყობთ. პირველად საქართველოში ბეთმარკეტი ლიდერ ბეთისგან ინოვაცია გემბლინგში, რომელიც საშუალებას გაძლევთ შეიძინოთ სასურველი პროდუქტები თქვენთვის ან აჩუქოთ მეგობარს. შეიძინეთ ფრისპინები, ფრიბეთები და ექსკლუზიური ბონუსები ფასდაკლებით. ასევე დააგროვეთ ხულები ლიდერბეთზე არსებულ ყველა თამაში და გადაცვალეთ სასურველ პროდუქტებზე. ბეთმარკეტი, დააჩქარე მოგება მხოლოდ ჩვენთან. ფინგაბანკში ფულადი გზავნილების აქცია. მიიღეთ ყოველთვე 50 ლარამდე ქეშბეკი და დასაჩუქრდით 100 ლარიანი და 200 ლარიანი დეპოზიტით. ეწვიეთ ფილიალს ან მოგმართეთ ფიფქი 49-49. ფინგაბანკი, მეტი სარგებელი თქვენი მიზნებისათვის. ეკოლოგიურად სუფთა ხორცის პროდუქტების კომპანია ქართული სახლი თავაზობთ საკუთარ ფერმაში. უახლესი ხორცისგან დამზადებულ უგემრიელეს ზეხუბსა და დელიკატესებს სოიოსა და კონსერვანტების გარეშე. ეს შენი ჯანმრთელი ცხოვრების არჩევანია. PSP's online აფთიაქში მარტივად და სწრაფად შეუგოთეთ 25000 დასახელების სააფთიაქო პროდუქცია და მიიღეთ სახლიდან გაუსვლელად თბილისსა და საქართველოს რეგიონებში. PSP online.gr. პროდუქცია ოჯახის ყველა წევრისთვის. მედიკამენტები, ბავშვთა კვებისა და მოვლის საშუალებები, კოსმეტიკის, ჰიგიენის და თავის მოვლის საშუალებები. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი უკვე online. ბრიტანული ლეგენდა კრისტალბენზე. ითამაშე რაც გინდა და აგროვე გათამაშები ბილეთები და ყოველ მეორე დღეს. ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში მოიგე 25 Range Rover-ი. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. 2-33-59. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ, ვინ გირეკავთ. მობიური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო. არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედი. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ინოვაციური ტექნოლოგია არტევორ ვაასი, ოფთალმოლოგიის ახალი ერა, კომპანია კარლ საისი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დაბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო და როგორც მოგახსენეთ რეკლამის წინ, ჩემი სტუმარია მშვენიერი ქალბატონი ციური გარუჩავა, მუსიკოსი, მწერალი, მთარგმნელი და ძალიან ძალიან საინტერესო გადაცემას გპირდებით. მე არაერთხელ ვახსენე ქალბატონი ციური ჩემს გადაცემაში, იმიტომ რომ მთელი თავისი არსით, ტალობით, პატრიოტიზმით ეს ადამიანი მხიბლავს და მე ვარ ბედნიერი რომ დღეს ჩემი სტუმარი ხართ ქალბატონო ციური. ძალიან მიყვარხართ. მეც ძალიან მიყვარხარ. მაყურებელს და მსმენელს მინდა ვუთხრა, მოდი დავიწყოთ თავიდან. როცა მე თქვენ გაგიცანით, ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ, 30 წლის წინ და საერთაშორისო კონკურსი დაარსეთ და აი ამის აქედან დავიწყოთ, იმიტომ რომ რაღაც ის განსაკუთრებული თემა, რაც მინდა მსმენელს და მაყურებელს შევთავაზო, ამას მერე და მერე ნელ-ნელა წინასწარ მიხარია. Ну, საერთოდ მუსიკოსი ვარ და მუშაობდი კულტურის სამინისტროში და მერე დავაფუძნე ახალგაზრდა შემოქმედთა გაერთიანება, სადაც
საერთოდ დავაფუძნეთ ფოლკლორის თეატრი. 250 თანამშრომელი იყო, ყველა ჟანრი იყო, კლასიკური, აბსოლუტურად სიმფონიური ორკესტრიდან დაწყებული კამერული ორკესტრი, დრამატული თეატრი, მხატვრები, ის საესტრადო ჯაზ პლუს ჯაზი და ასე შემდეგ. ხო, ყველა სფერო იყო აბსოლუტ. მოიცავდა ახალგაზრდებს, ანუ 16 წლამდე და 20 წლამდე, რადგან ვოკალისტებიც იყვნენ, 16 წლამდე ახალგაზრდები, ეს საშემსრულებლო ინსტრუმენტალური შემსრულებლები ხოდა დანიშნული, ვოკალისტები 20 წლამდე ისინი ითვლებოდნენ ეს. მოკლედ 95 წელს ეს გაერთიანება 90-იან წლებში დაფუძნდა, მაგრამ 95 წელს დააფუძნეთ ფოლკლორის თეატრი, სადაც საქართველოში ნოყოფილიყო ერთი იყო მარტო იაპონიაში დღემდე ესია კაბუკი და ფოლკლორის თეატრი და ბატონი კუკურიჭოხონელიძე მოვიდა სხვა რომ ასე 25-იანი ოცნება აქვს და სურს რომ დააფუძნოს და თუ ამაში ხელს შეუწყობდი და რასაკვირველია ეს ესეც მოხდა და დაფუძნდა ფოლკლორის თეატრი და 7 სპექტაკლის ჩატარდა ამ შანსში. მე მოგვიანებით 2000 წელს უკვე დაფუძნდა ევროპის საერთაშორისო კონკურსების ფედერაციის წევრი გახდა, გავხადა საქართველო საშემსრულებლო ჟანრში, ყველა ჟანრში, აკადემიურ ყველა ჟანრში, ფორტეპიანოდან დაწყებული საორკესტროების ჩათვლით, ინსტრუმენტალური ჟანრი და ვოკალი. სამი კონკურსი ჩატარდა. EMCY ქვია ამ ორგანიზაციას. ხო და ეს სამივე კონკურსის მონაწილენი არამარტო ლაურეატები დღეს ცნობილი მუსიკოსები არიან და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწეობენ. გერმანიაში, შვეიცარიაში, საფრანგეთში, იტალიაში. თავისთავად ვოკალისტები იქ არიან, ის ორი ვოკალისტი, რომელიც იყო ჩემთან. სხვადასხვა ლაურეატები არც ერთი არ იყო, მაგრამ დიპლომატები იყვნენ და ეს იყო მათთვის ესეთი კონკურსი იყო. კალოდონციო, რა მაინტერესებს იცით? ეხლა რაც თქვენ თქვით, აი ეს ფოლკლორი, საერთაშორისო ფესტივალი, სულ რას ფიქრობ ხოლმე იცით? როცა ადამიანი ასე დიდ საქმეს აკეთებს, ის ფიქრობს თავის ქვეყანაზე და არა მარტო თავის თავზე. მე არაერთხელ მომისმენია თქვენგან, როგორ გიყვართ საქართველო და როგორი თავდადებული ხართ და როგორ განიცდით ცოტა ზომაზე მეტადაც კი საქართველოს ბედს. თუმცა ქვეყანაზე როცა აი ეს განიცდი, აი ეს ამას ზომა და წონა არ გააჩნია. ამ დროდა განზომილება. რა თქმა უნდა, რა ძალაა ეს, რა სიყვარულია? რას ფიქრობდით, რომ აი ჩემი ქვეყანა წინ წავიდეს? თქვენ ბევრი რამე შეგეძლოთ გაგეკეთებიათ, რომ საკუთარი თავი წარმოგეჩინათ სხვანაირად და უფრო კარგად გეცხოვრათ. და რა არის ეს, რა ძალაა? იცით რა, იცი რა ჩემოგია, ეს ყველაფერი მაინც ოჯახიდან მოდის. ოჯახი არის პატარა სახელმწიფო. და ნუ ესე აღვიზარდებე სამშობლო სიყვარულით ჩემს ოჯახს. მიუხედავად ისა სხვადასხვა სპეციალობის ხალხი იყო და მარტო მე ვიყავი მუსიკოსი, ასე ვთქვა, და ანჩენი ექიმი იყო, ექიმ ფილოლოგი იყო, მასალებლები იყვნენ და ასე შემდეგ. ძალიან მიყვარს სამშობლო. მამას უყვარდა ძალიან. დედა ჩემს უყვარდა. სულ ამ თემაზე იყო საუბარი, თუ რა როგორ გაიარა საქართველომ ეს თავისი ცხოვრების გზა 1000-ლეულების მანძილზე და ეს ჩემში ჩაჯდა, იცით, გენეტიკურად რაღაცნაირად. და ოჯახშიც აი ეს რო უკვე შევქმენი მე თვითონ ოჯახი, რომ შვილის ხავს, შვილის ხავს, ისინიც ამ სულისკვეთებით აღზარდე. ეხლა რა არის სამშობლოა ყველაზე მთავარი? მე არც ილია ჭავჭავაძე ვარ და არც აკაკი წერეთელი, მაგრამ ენა მამულის არწმუნება ეს არის ნამდვილად ის ფორმულა, რითიც უნდა იცხოვროს თელმა ქართველმა ერმა. აი ეს არის. ნუ მე 1000 მადლობა უნდა გითხრათ გადაცემის მსურველობის დროს, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი ხართ და აუცილებლად წინაპირობას მოუყვები ეხლა რომ მსმენელმა გაიგოს და ჩემი Facebook გვერდის მაყურებელმა. ერთ დღეს სტუმრად მივედი ქალბატონ ციურისთან, ნახე რომ ესეთი მაგიდა იყო არეული და ბევრი ფურცლები იყო და
რაღა ბევრი გავაგრძელო და ვიგებრობ ქალბატონი ციური თარგმნის ვლადიმერ მეგრეს ციგნს ანასტასიას და როცა ვკითხე მითხრა რომ სასინჯი დაიბეჭდა გამატანა და წავიკითხე და მე ვიყავი ძალიან ბედნიერი როცა ეს ციგნი წავიკითხე. ეს თაბეჭდილება ამდენი წელი გავიდა და არ გადის ჩემგან და მე მინდა ჩემს მსმენელს და მაყურებელს მოუყვეთ როგორ სადნახეთ ეს ნაწარმოები, როგორ დაუკავშირეთ თქვენი ბედი, რატომ დაიწყეთ თარგმნა, რა იყო ეს ყველაფერი? ხო, ეს საერთოდ ახლა ყველა ქართველს წიგნის კითხვა უყვარს და მათ შორის მეც, ასე ვთქვა. და 96 წელს სრულიად შემთხვევით ხელოსანი მყავდა და ვისაუბრეთ. აღმოჩნდა, რომ ეზოთერიკა ძალიან აინტერესებდა და მეც ვესაუბრე რაღაც ჩემი აზრის უთხარი და მითხრა, რომ ქალბატონო ციური, ცითა თქვენ ერთი წიგნი გამოვიდაო და თქვენ ისე ხართ გარკვეული ამ სფეროშიო, რომ დაგაინტერესებთ და კარგი, მეთქი ახლა და მომიტანა მეორე დღეს წიგნი, მაგრამ მეორე წიგნიაო, ესო პირველი გაუთხოვებია ჩემ დას, რომ წავიკითხე, ერთღამეში წავიკითხე პირველი წიგნი. და მეორე დღეს დილას გავიქეცი ლენის მოედანზე, იქვე ცხოვრობდი, ნუ მე ხო, და გავიქეცი იქ და ვთხოვე, მე ვთხარი, ხომ არა გაქვთ პირველი წიგნი? პირველიც გვაქვს, მეორეც გვაქვს, მესამე ჯერ არ გამოსულა. შევიძინე და ისიც ასაკურველი ერთღამეში და ველოდებოდი ამ წიგნის გამოსვას, უკვე იმდენად ამაინტერესა, აღფრთოვანდი. აი მეოთხე წიგნი რომ გამოვიდა, მაშინ მივხვდი, რომ ეს ქართულად აუცილებლად უნდა თარგმნილიყო. და მაშინ, ნუ, თანამდებობა მქონდა, ეს ახალგაზრდა შემოქმედთა გაერთიანება იყო, დიდი ორგანიზაცია იყო და გადაწყვიტე, რომ აი ეს სიტუაციაც გამომეყენებინა, იმიტომ რომ ბევრი საქმე მქონდა და თარგმნი, ნუ, ხოვე ბატონ ნოდარს ხოვე დაბიძეს, რომ ესე იგი ეთარგმნა პირველი წიგნი, აუხსენი ეს ყველაფერი. კიდევ ერთი მთარგმნელი იყო და ეს პირველი მეორე წიგნი, ერთი ბატონ ნოდარს მივეცი, მეორე ბატონ შალვას მივეცი და მოკლედ ვთხარი, რომ იცით რა, მე მინდა რომ ჯერ წაიკითხო და მე მოიტანეს ეს რაღაცა ცოტა, პირველი თავიც არა, ნახევარი თავი და რო წავიკითხე, შესანიშნავი თარგმანი იყო, უბადლო, ხა უნიკალური, ხა ბატონ ნოდარი დაბიძე, ხო იცით, მიზომს დიდი, ხო და მაგრამ არ იყო ის არსი, რაც ნამდვილეში ანასტასიას აქვს გადმოცემული. ახლა ცოტა ხმამაღლა ნათქვამია, მაგრამ ეს რაღაცა განსაკუთრებული წიგნია იმ გაგებით, რომ აი რაც შიგნით წერია, ეს უნდა ზუსტად გადმოსცე. პასტროშნიკი რო იწვენ რუსულად, ესე არ უნდა იყოს. აუცილებლად უნდა ის არსი გადმოსცე, რაც შიგნით არის. სიღრმისეული, დიახ, ფილოსოფი მისტიკური, ხო. ხო და ამიტომ გადავწყვიტე, რომ მივხვდი მოკლედ. მე ერთ თანამშრომელს ვუთხარი კიდევ, რომ იმას მალხაზ რაზმაძეს, საუკეთესო ჟურნალისტია ხოთეშორის და ძალიან კარგი ფილოლოგია, მაგრამ მოხდა ისე, რომ იმანაც ერთი თავი თარგმნა და მე მოუწია წასვლა საქართველოსთან აქეთ და დამშემჩა ეს წიგნი მე. ხო და გადავწყვიტე, მე უცებ მომივიდა ასე, რომ ალბათ ჩემს გარდა ამას არავინ არ თარგმნის, ან ვერ თარგმნის. მე მაშინ ორ ქვეყანასთან მქონდა ურთიერთობა, გერმანიაში ჩემი შვილი სწავლობდა, იქ შვილიშვილიც მყავდა, ხო და მიწევდა აქ მოადგილეს დავტოვებდი, იქ მიწევდა წასვლა, ის სამი თვე იქ ვიყავი და მოკლედ ასე გადავწყვიტე ამ წიგნის თარგმნა. პირველი წიგნი იყო ზუსტად შენ სასინჯი, ეს ჩემი მეგობარი იყო, ის რა ქვია, მიშა კურდიანი, მიშიკო და იმას უთხარი, ის ენათმეცნიერია და უთხარი, რომ მიშიკო ეს გადავწყვიტე და გეხვეწები ნახე მეთქი, რომ რამე სისულელი არ მომივიდეს და არ შევწყვე მეთქი, იმიტომ რომ რო წაიკითხა, მითხა ციური, შენ იცი რამ ხელა საქმეს უკეთებ ქვეყანა საქართველოსო, აუცილებლად დაიწყე და გააგრძელე ამის თარგმნა. მე იმისთან არის ცეზიას დაგიდებ, რომ კაცისშვილი ხმას ვეღარ ამოიღებსო, მე ვთხარი, არა ვარ მთარგმნელი. მოკლედ ასე მოხდა, ასეთი სტიმული მომცა მიშამ. მერე მოხდა ისე, რომ მიშა როცა გარდაიცვალა, მეოთხე წიგნი რომ თარგმნე, იმას მიუძღვენი, ასე ხო. მოკლედ ესე იგი გამოიცა ეს წიგნი, მერე პატრიარქსაც მიუტანე
თავის დაბადების დღეზე ძალიან ალბათ ამის კადრებიც არსებობს რომ ახთოვან და ძალიან და მიხვდა უკვე მე ვიცოდი იმიტომ რომ რატო მოხდა ეს პატრიარქის ეპისტოლეებს რომ კითხულობდი ქადაგებებს როდესაც კითხულობდი მივხვდი რომ ის აქედან ბევრ ამეს მივხვდი რომ მას ეს საკითხული ჰქონდა ანუ რუსულად რა საკვირველია და რატომაც ვიფიქრე რომ მას ქართული ალბათ უნდა ჰქონოდა რომ მივიტანე ახთოვან და მათალი რომ კითხებ და აი ესე მოხდა ეს მე სანამ ეს მოხდებოდა ეს მე კიდევ რომ რაღაცა ძიებაში ვიყავი და არ ვიცოდი რა მექნა როგორ გამეკეთებინა ეს ყველაფერი გადავწყვიტე რომ მამა გიორგისთან სრულიად შემთხვევით გავიგე რომ არსებობს ესეთი წმინდანი მოწამეთაში და იქ წავედი და მას ესე იგი ვთხოვე რომ მივედი ყველა სწხოვდა რაღაცას ნუ პირადულს რასაკვირველია და მე რომ მომიბრუნდა აბაში რა გინდა მომიცხა და იცით რამე ვთხარი მე მოვედი რომ თქვენ წიგნი წაიკითხოთ და მითხრათ დავბეშო დავწერო ეს თუ არ დავბეშო და როგორ ხო და სახლიც მინდა გავყიდო მეთქი რომ მე ეს ხო არა ეს მერე უთხარი და თქვენი დახმარება მინდა მეთქი ხა ვეღარ უთხარ ეს სიტყვა კურთხევა ნუ ახლა რაღაცნაირად ვერ მივეცი ჩემ თავს მე რა დახმარება შემიძლია რა ლაპარაკობ იმანი ფიქრეთ ყובה ფულზე ხო და მე მივხვდი რომ რაღაც არასწორად უთხარი არა არა мама გიორგი მე უთხარი მე მინდა თქვენი თანადგომა თუ კი თქვენ დამთავრდნებას რომ დავბეშდო თორემ მე სახსვიდი ამის ის რომ მე გავყიდი და არავის ფინანსები მე არ მინდა მეთქი არც არავის არასოდეს მოთხო გაიღიმა მე მიხვდა ნუ იცოდა იმან და მოკლედ დამთვრდო რომ წაიკითხა ეს კი მითხრა იქ წერია ყველაფერი იმ წიგნებში მე მან წიგნებში და მან წერინა ასე ვთქვათ ხო და წერია რომ აკრო იქნება არასტორი სიტყვები წერიაო და მე როგორ მოგცეხლა მაგისო მე ესაო და უბრალოდ მაგით მოგიტანეთ მეთქი რომ არასწორი თუ წერია მე თვით და მე აღარ გავაკეთებ მაშინ რატო უნდა მაგით წვანია უ თუ ამ ძიგს მამა გიორგი რა მაინტერესებს იცით მე ჩვენ ახლა ვერც მომყვებით ამ წიგნის შინაარსს და რასაკვირველია ძალიან მე ყველაფერი აი ყველაფერი შემიძლია გავიღო რომ და წიგნებს გაუკეთოთ რეკლამა და ძალიან ისეთი კარგი რაღაც თქვით რომ ქართველებს უყვართ წიგნის კითხვა. ცოტა გადაიჩვენენ, მაგრამ არა, ისევ თავიდან უნდა კი დაიცვას. და მე ყველას ვეტყვი რომ ეს წიგნი რომელმაც მე პირადად მომიტანა სიამოვნება, დიდი ცოდნა, განწყობა, თითქოს როცა ამ წიგს ეცნობი იმდენად სიღრმისეული, იმდენად დიდი ინფორმაციის მატარებელია, რაღაცას ვერ იგებ, მაგრამ ის შენზე მაინც მოქმედებს. ორჯერ წავიკითხე, ხო, ორჯერ წავიკითხე და მოდი ვთქვათ, თქვენ არაერთხელ გითქვამთ და დავდიოდი და მოარული რეკლამა ვიყავი რომ ოღონდ ვინმე წაეკითხა, აი რაღაცა რო ხო არის რაღაცას რო დახატავან შემოქმედებით რაღაც გაკეთებ რომ ვიყავი ხართაშორის ვინცეს გინდა რომ ყველამ გაიგოს და მინდოდა რომ ყველას გაეგო. მოკლედ ჩვენ დაბრუნდებით ეთერში ახლა რეკლამის დროა და ძალიან საინტერესო ამბებს ვეტყვით მსმენელს. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხალად მევიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე. დია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ინოვაციური ტექნოლოგია, არტევორ ვაასი, ოფთალმოლოგიის ახალი ერა. კომპანია კარლ საისი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. რეკლამის დრო რადიო იმედზე. კატარაქტის ქირურგის უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტის სამი შემადგენელი ერთად. ტრიფოკალური ბროლი, ფემტოლაზერი, სრული ციფრული მიკროსკოპი. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი 2-133-133.
ახალი ავტოსესხის ვის კაპიტალისგან 4 თვიანი საშეღავათო პერიოდი 100,000 ლარამდე ავტოსესხზე. მიიღეთ ახლა 30 წუთში შემოსავლების დადასტურების გარეშე ან დაპორტირდით და ისარგებლეთ საუკეთესო პირობებით. გვესტუმრეს ვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალში დღესვე ან დარეკე 2-300-300. საერთაშორისო გადაზიდვების კომპანია ტრანსფორი გრუპი გთავაზობთ გრუპაჟური ტვირთების ტრანსპორტირებას ავტომობილით ჩინეთის ნებისმიერი წერტილიდან 18-დან 25 დღეში. ერთი კუბის ტრანსპორტირების ღირებულება $250. ასევე გთავაზობთ ნებისმიერი სახის ტვირთების ტრანსპორტირებას მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ნებისმიერი დანიშნულებითა და ტრანსპორტირებით. დაგვიკავშირდით 2-54-40-24 ან 577-46-60-00. ტრანსფორი გრუპი. კრისტალში ოქროს სესხზე ოქროს პირობებია. პირველი ორი თვე მხოლოდ 1.33%. ეფექტური 2.24%. აიღე ყველაზე სწრაფი სესხი ოქროს ყველაზე მაღალი შეფასებით გაცემისა და მომსახურების საკომისიოს გარეშე. ეწვიე ჩვენს ნებისმიერ ფილიალს ან დაგვიკავშირდი 032-202-2020. კლინიკა თალისი გთავაზობთ უპრეცედენტო აქციას. გადაინერგეთ თმა ფიქსირებულ 2000 ლარად. არ გაუშვათ ასეთი უპრეცედენტო შანსი და დაგვირეკეთ 15 აგვისტომდე. 214-15-15. აირჩიე თმა, აირჩიე თალისი 22-წლიანი გამოცდილებით. 214-15-15. ფასდაკლების აქცია სტომატოლოგიურ კლინიკაში დენტალ მედიკუსი მეტალის ამერიკული ბრეგეტ სისტემა 2-ღბა 880 ლარი. ასევე შეგიძლიათ გაიკეთოთ პროფესიონალური ქიმიური გათეთრება 500 ლარად და მიიღოთ საჩუქრად კბილების სამეტაპიანი წმენდა. კლინიკა დენტალ მედიკუსი ლუბლიანეს 13-ში 596-66-46.